Silk TV-ის ვიდეოთეკის ვირტუალური კატალოგიდან შეგიძლიათ უყუროთ სხვადასხვა ჟანრის ქართულ და უცხოურ ფილმებს და გადაცემებს. ვიდეოთეკის მენიუში მოცემულია როგორც კატეგორიები, ჟანრები, ასევე არჩეული კატეგორიის შესაბამისი ფილმები ან გადაცემები. კატეგორიის და სასურველი ვიდეოს შერჩევა პუნქტის ისრიანი და ოკეი ღილაკებით ხდება. აირჩიეთ კატეგორია და სასურველი ფილმი. ოკეი ღილაკზე დაჭერით გაიხსნება დეტალური ინფორმაციის გვერდი, სადაც მოცემულია ფილმის გამოშვების წელი, ქვეყანა, ჟანრი, რეჟისორი, მონაწილეები, ენა და მოკლე ანოტაცია. ფილმის საყურებლად დააჭირეთ ღილაკს ჩვენება. Im შემთხვევაში თუ ფილმი არ გაქვთ გააქტიურებული, გამოვა შეძენის ფანჯარა. ხოლო თუ გააქტიურებული გაქვთ ფილმის ჩართვის ფანჯარა. Შეძენის ფანჯრიდან შეგიძლიათ აირჩიოთ ფილმის ერთჯერადი ქირაობა 24 საათით ან კატალოგის ყოველთვიური გამოწერა, რომელშიც შედის ეს კონკრეტული ფილმი, მაგალითად პაკეტი კინომანი. Თითოეული მეთოდის გვერდით მოცემულია შესაბამისი ფასი. კატალოგის დასახელების გასწვრივ ასევე მოცემულია კატალოგში შემავალი ფილმების რაოდენობა. Აირჩიეთ აქტივაციის სასურველი მეთოდი. Შეიყვანეთ 4 ნიშნა პინკოდი და დააჭირეთ ღილაკს ოკეი. ფილმის გასწვრივ გაქრება ფასის ველი, რაც ნიშნავს, რომ ფილმი უკვე გააქტიურებულია. ფილმის ჩასართავად დააჭირეთ ღილაკს ოკეი. გამოწერილი ფილმის შიდა გვერდზე, პოსტერის მარჯვენა ქვედა კუთხეში გაჩნდება მწვანე პიქტოგრამა, რომელიც აღნიშნავს, რომ ეს ფილმი გააქტიურებული გახდა. გააქტიურებული ფილმების ნახვა შეგიძლიათ პულტის მწვანე ღილაკზე დაჭერით. განყოფილებიდან ჩემი ვიდეოთეკა. ამ განყოფილებაში გამოჩნდება ყველა ის ნაკირავები ფილმი, რომელიც გააქტიურებული გახდა 24 საათით და კატალოგის ყოველთვიური გამოცემით, მაგალითად კინომანით. ფილმის მსვლელობისას შეგიძლიათ გადახვევა. Конкретно дрозе гадасла. Да паузеба. Да кадри шенелеба. Асеве შესაძლებელია სასურველი ენის არჩევა. Сапс ღილაკზე დაჭერით. Сасурველი ფილმის გადაცემის მოძებნა. Пультის ლურჯ ღილაკზე ძებნა დაჭერითა შეგიძლიათ. Амისათვის შეარჩიეთ რომელიმე პარამეტრი. Დასახელება. Цели. Ქვეყანა. ჟანრი, მონაწილეები და ენა. ღილაკით ტექსტ შეგიძლიათ შეარჩიოთ ტექსტის აკრების რეჟიმი. ქართული, ლათინური ამბანი ან რიცხვები და SMS-ის პრინციპით პულტის ციფრიანი ღილაკებით აკრიფოთ ტექსტი. გარდა ციფრიანი ღილაკებისა, ტექსტის აკრეფა ეკრანული კლავიატურითაც შეგიძლიათ. კლავიატურის აღნიშნული ღილაკის დაჭერის შემდეგ ტექსტის ასაკრეფად მონიშნეთ შესაბამისი სიმბოლო და დააჭირეთ ღილაკს ოკეი. საძიებო სიტყვის აკრეფის შემდეგ დააჭირეთ ღილაკს Enter. ეკრანის მარცხენა მხარეს გაჩნდება ძებნის შედეგები. ვიდეოთეკის მთავარ გვერდზე დასაბრუნებლად დააჭირეთ პულტის წითელ ღილაკს. Თავარი.